მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ცხელ-ცხელი ვიდეოთი. დღეს ვითამაშებ რაფსით, ნუ როგორც ეძახით თქვენ არ ვიცი, მაგრამ რაფს ქვია ამ ბრაულერს, რომლითაც აი წლებია არ მითამაშია, კი ხედავთ 8 პაუერზე მყავს, არც ვაქცევდი ამ ბრაულერს დიდ ყურადღებას და აი რა ვიცი, გამოსვლის დღიდან მგონი რაღაც პერიოდი ვითამაშე და იმის შემდეგ საერთოდ არ ამირჩევია ეს ბრაულერი, არც გამხსენებია, ეხლა ვსქროლავდი და უცებ გამახსენდა და მომინდა ვიდეოს ჩაწერა. Brawl Ball-ს ვითამაშებ, ნახოთ როგორ დანერფეს, არ დანერფეს, რა გაუძლიერეს, რა შეუმცირეს და აღარ გავწელავ, მოდი დავიწყოთ და ვნახოთ როგორ ვითამაშებ ამ ბრაულერით, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ ძალიან დამავიწყდა, აი მართლა მივიწყებული ბრაულერი არის. ესე იგი, ემზი ყავს, ედგარი ყავს და ოპ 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 ოპ. ეს რა ხდება? ეს რა ხდება? გაგვიტანეს? ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ეს არ მომეწონა, ეს ნამდვილად არ მომეწონა. მე მგონი რაღაც კაი დიმეიჯს აკეთებსავით, ხო? ცუდი ნამდვილად არ არის. მოიცა, მოიცა, ვნახოთ, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. აი ხა, აი აქ ბომბები უნდა ჩამოვყაროთ. მიდი, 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 მიდი. არა, არა, რა, არ დამაცადეს, რომ გამეხსნა იქ, რომ ოპ, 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 ოპ. სხვა, ესე იზიზე მოვიგეთ. დავიჯერო, ესეთი ბოტებია იყვნენ თუ მარტივად მოვიგეთ. Play again-ზე წავიდეთ მეგობრებო, არ დავკარგოთ დრო, რა თქმა უნდა. ვნახოთ მომდევნო მატჩი როგორ ვითამაშებ. რაღაც მომეწონა, ხო იცით, damage-იც არ აქვს ცუდი, მიუხედავად იმისა, რომ power 8-ზე მყავს, ეს რო power 11-ზე იყოს თავის გაჯეტებით და ყველაფრით, star power-ით და ყველაფრით, წესით ცუდი ნამდვილად არ უნდა იყოს. აუ, ამან ბურთი ვის მისცა და ამას წავაგებთ ეხა. არა, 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 არა. ჩემ ბრალი ნამდვილად არ არის. ვერაფერს ვერ გავაკეთებდი, სიმართლე რომ ვთქვათ. ხა რაღა ვქნა, ვერ გავიგეთო, ჩემიანებს ძინავთ თუ რა შვებიან. აი ესეც მოკლეს. და ის რა გააკეთეს? არა, არა, აი ამას აი ვაფშე გაჩერებულია და სად გადააგდო. გვეკაიფებიან უკვე ისეთი ისინი ყავს, რა ქვია? თიმეითები მყავს, რომ მოწინააღმდეგე მხრიდან ბრაულერები კი არა და მოთამაშეები მე გვეღადავებიან და გოლიც არ გაგვიტანეს. არა, არა, არა. ეს ძალიან წაგებულია. კოლტმა იმენა გაბურღა რა ტვინი რა. გაჯეტსაც ვერ ვთავ ეს, ამასაც ვერ ვთავ რა ხდება. მიდი კოლტ, მიდი კოლტ. აბა ეს დავბომბოთ, ეს გავუშვათ. ეს მოიცა ეს ბომბები რო ჩამოიყარა ვერ დავანგრიე ისინი, ღადაობ. წავაგეთ მეგობრებო, წავაგეთ. ჩემი თიმეითები რაღაც ვაფშე არ იყვნენ თამაშის მუღამზე და ხასიათზე. Play again-ით, რა თქმა უნდა, არ გამოვდივართ. კოლტი, ნუ კარგია რომ არც ერთი არ დაეთანხმა. Play again-ს და ახალი თიმით შევცხებთ ეხლა მეგობრებო. მიგულშემატკივრეთ, თითო გული დამიწერეთ კომენტარებში. ედგარ, სად მოდიხარ ძმა? ოპ, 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 ეგრე არ გამოვა, ეგრე არ გამოვა, ეგრე არ გამოვა თქო, რა ვთქვი მე, ბიჭო. ჩამოვაგდოთ ეს რაღაც. აიღე, ბიჭო, აიღეთო, აიღეთ, მიდი ორნი ხართ ძმაო. ვერ გაიტანა. არა, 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 არა. ნუ რას ვიზავთ?. მიდი, იქ სავარაუდოდ კემპერობენ. თუ რა შვებიან? ეს კიდე ცოცხალია კაცო. გავიტანეთ. პირველი გოლი. მეორეც და ვაფშე მაგარი იქნება ეხა რა თქმა უნდა. ოპ, იქ ჩამოვაგდე და აუ ვერ დაუმიზნი. არა. ვერ გავთვალე ოდნავ გვერდზე რო ჩამეგდო, მოვარტყავდი იმას. ეს ეხა ჩამოხტება რაღაცეებს გააკეთებს იქ. ეს ედგარი, არა, გაიტანა, ყოჩაღ, ეს ძალიან კარგი მოთამაშე გამოდგა, მეგობრებო, ეს ჩვენიანი. ორი გოლი შეაგდო, გვიხსნა წაგებისგან და პლუს დაეთანხმა კიდევაც. Play again-ს და იმედია, ოპა, ეს ვინ არის? იმედია, არა, ფურა რო იყოს ეხლა ეს ნამდვილი თუ ჰირა არის. 9 ის არ ექნებოდა პრესტიჟი, ამას გაცილებით მეტი ექნებოდა. ოპა, ყველა გავარტყი იმენა. ტიპს ვაფშე ყველა გავარტყი, ძმაო. აუ, სად გავარტყი ხო არ ღადაობტო? არა და გამქონდა. არა უშავს, მიდით ბიჭებო, მიდით. თქვენი იმედი მაქვს. აბა, ეს გადავაგდოთ, ეს ჩავაგდოთ, ეს მოკვდება. ეხა ბიჭო, რა შვებით, ტო მოკალით ძმაო. არა, კარგია, ძალიან კაი სუპერი იყო, ყოჩაღ, ბიბის, ყოჩაღ, ნამდვილად ყოჩაღ მომეწონა. მეგობრებო, აი მართლა ძალიან კარგი სუპერი იყო რა, ეს გაუთვალე, გავარტყი კიდევაც და მიდი, ეს რა შვება არ გაიტანო, არა. არა, ესე არ უნდა ყოფილიყო რა. всё, ალბათ წავაგეთ ეს რა. ვერაფერს ვერ ვიზავთ სამწუხაროდ. ნუ მე კი გავჩნდები, მაგრამ ვერაფერს ვერ ვიზავ. რა ვიცი, ვითომ ჩემშია პრობლემა. რაღაც არ მგონია. ბიბიმ კარგად ითამაშა ამჯერად, ოღონდ მართლა ვაღიარებ. გავაგრძელოთ ჩვენი წაგებების სერია, რაღაც დღეს არ გვიმართლებს მეგობრებო. იმიტომ რომ ორი წაგება ზედიზედ არ არის კარგი. ეს ემზა რა უნდა მოვიშოროთ, всё, ეს ეხლა ხო მიდი ბიჭო, მიდი, აიღე, წადი. მიდი, იქ უნდა ჩავაგდოთ ეს აუცილებლად. აბა რა, კარგი ნასროლი. ეს უნდა მოვკლათ, მეგობრებო და არა, აუტო იმით უცებ გადამივარდა. ნუ ამას გავიტან, რა თქმა უნდა. ამას ეგონა რომ დავარტყავდი და არ დავარტყა, იმიტომ რომ მარტივად მოხსნი და ისეთ პოზიციაზე იყო, რომ სავარაუდოდ ვერ გავიტანდით და ჯობდა რომ შეგვეტანა პირდაპირ კარში. კოლტი ეს, აი რა ვიცი, ყველა ოპა, სად მოხსენი მეგობრებო, მაღიარენ, მე მამარდაშვილი ვარ ძმაო, აი მამარდაშვილი ვარ რა, ჩვეულებრივი. აუ ამა ხო გაბურღატვინი რა, აი მოკვდი რატო მოკვდი რა, ეს კოლტი ვერ მოიშორეს. გაიტანა აბა რა, ყოჩაღ, ეს უკვე მომწონს. ეს უკვე ნამდვილად მომწონს. კიდევ play again. მომწონს. რაღაც მე მგონი რომ ცოტა წესიერი თიმეითები მხვდება. ამან ისევ play again-ს დააჭირა. ნუ ვერ გეტყვით რომ გამოირჩეოდა წინა ხელშიც დერილი, მაგრამ ნახოთ. გამოგვაგდო. ვეღარ გავაგრძელეთ play again-ით, რაღაც მოხდა. მოდი ახლა კიდე შევიდეთ ერთი ხელი ვნახოთ. კიდე თუ მოვიგებ, კიდე თუ მიწყალებს ბედი, ესე იგი, ემზი, ბიბი და ედგარი ყავთ. მენდი თუ ქენდი, მენდი ქვია კი, მენდი, შელი და რუფუსით. ნახოთ აბა ვეცდები. ოპ, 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 ესე არ მაწყობს, ესე არ მაწყობს Wi-Fi-მ მოძგანა. რა შვებატო? ყველა გააცილა თუ რა გააკეთა, ვერ მივხვდი. აა, ქართველია ეს ვაიმე, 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 ვაიმე. ფრთხილად, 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 ესე არ გამოვა, ესე არ გამოვა. აქ შევუგდოთ, ასე შევუგდოთ. არა, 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 არა. არა, არა, ცოტა დააკლდა. კევლო, მგონი ესეც ქართველია. ბიჭებო, თქვენ თავს თუ იცნობთ, აუცილებლად დააკომენტარეთ. ბიჭებო, გოგოებო, რა ვიცი. ოპა, ოპა, ეს ავიღოთ და დავგაზოთ, გადაუგდოთ შელის პასი მივცეთ. ედგარი გამოვა და ამას მარტივად მოვიშორებთ და კარგი ხარ, კარგი ხარ, კარგი ხარ. უნდა დავაქამბექოთ, დავაი, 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 დავაი. ემზარა მოკვდება. ბიბი, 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 აბა რა, ეს ხო მოგებულია, ეს ხო მოგებულია. გაიტანე, აბა რა, ნუ სასწაული ქამბექი, სასწაული ქამბექი. ძალიან კარგი, რადგან მოვიგეთ, მეგობრებო, მოვიგეთ. არ ვიცი, დამიწერეთ მეგობრებო კომენტარებში, როგორ მოგწონთ ეს ბრაულერი, ვინ თამაშობთ აქტიურად, ვისი საყვარელი ბრაულერია, იმიტომ რომ მე სიმართლე გითხრათ, როგორც თავში ვახსენე, ვიდეოს დასაწყისში ვახსენე, დიდი ხანია ამ ბრაულერით არ მითამაშია და არ ვიცოდი როგორი იყო რა, სიმართლე რო გითხრათ. და რაღაც ცუდი არ ჩანს, ამის აქაჩვა შეიძლება. 11 power-ზე თავის გაჯეტებით, star power-ებით, ჰიპერჩარჯებით, რა თქმა უნდა, ამას მომავლისთვის აუცილებლად გავითვალისწინებ. თქვენთან იყო ბრუზო, მეგობრებო, ამ ვიდეოს დასასრულს მიუახლოვდით. გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ, რა თქმა უნდა, აქტივობა გვინდა მეგობრებო, რათა მეც წავხალისდე და უფრო მეტი და მეტი ვიდეო შემოგთავაზოთ. ამისათვის გამოიწერეთ არხი, ასევე თედრენის არხი, აი ეხლა ამონათდება, გადადით მის არხზე, გამოიწერეთ, ძალიან მაგარ რაღაცეებს გვპირდებით ერთად თუ ცალ-ცალკე და არ გამოტოვოთ ახალ-ახალი ვიდეოები და თხოვნა იქნება, რომ ვიდეოს ბოლომდე უყუროთ. დიდი მადლობა, აბა დროებით..